ლონდონში ჩატარებული კიდევ ერთი საერთაშორისო პრესტიჟული კონკურსის გამარჯვებული ლისი დეველოპმენტი გახდა. ევროპის უძრავი ქონების კონკურსში კომპანიამ ჯილდო პროექტ მწვანე ქალაქისთვის მიიღო. პროექტის ფარგლებში ლისის ტბის ტერიტორიაზე სარეკრეაციო ზონა გაკეთდა, რაც საცხოვრებელი ტერიტორიის უმეტესი ნაწილის გამწვანებას გულისხმობს. კომპანია ლისის ტბის ტერიტორიაზე სხვა პროექტების განხორციელებასაც გეგმავს. Ვენჯეს ჯილდო პროექტისათვის მწვანე ქალაქი ლისი, რომელიც ჩვენ ამჟამად ვახორციელებთ, ევროპის ფარგლებში ტარდება ეს კონკურსი. სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერით და აი პირველად მოხდა, როცა ქართულ კომპანიამ ასეთი მაღალი ჯილდო აიღო. ჩვენ მივიღეთ კიდევ ერთი აღიარება და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის გახლავთ საერთაშორისო აღიარება. ჟიურის წევრებმა განსაკუთრებით მოიწონეს მწვანე კონცეფცია, რომელიც ითვალისწინებს მხოლოდ ტერიტორიის 25%-ზე საცხოვრებელი კომპლექსის განაშენიანებას, ხოლო დარჩენილი 75% იქნება სარეკრეაციო ზოლი.